მოგესალმებით მეგობრებო, აბარაშვებით როგორ ახართ, რა ხდება თქვენსკენ ახალი და კარგი. დიდი ხანია ასეთ ფორმატში არ ჩამიწერია ვიდეოები, ანუ ჩემი თავი არ გამომიჩენია დიდი ხანია. და რავი, ალბათ ბევრს გაინტერესებს ახლანდელი ვიდეო. რაც იქნება ამ ვიდეოში ნახსენები, მოკლედ ამ ვიდეოში გვექნება ინვესტიციის ვიდეო. ინვესტიცია გვექნება უბრალოდ, ეს არის მე18 ვიდეო უკვე. და რავი, თუ გაინტერესებს შეგიძლიათ უყუროთ ბოლომდე. მოკლედ თქვენი ყოველი დაახსნა ტრადინვესტ, მე მქვია შოთა და წავიდა დავიწყოთ ეს ვიდეო. ბევრს მოეხსენება უკვე, რომ მაქვს წინა ვიდეოებიც, რა თქმა უნდა, ინვესტიციების. აი ეს ვიდეოები შეგიძლიათ გადავლოთ თვალი თუ გაინტერესებთ. აი ეს არის არხები ჩემი, შეგიძლიათ გადავლოთ ამასაც თვალი თუ გაინტერესებთ. და ყველა საჭირო ლინკები, რაც იქნება ვიდეოში ნახსენები, რა საიტებიც იქნება, რაზეც იქნება საერთოდ საუბარი, ყველაფერი იქნება აღწერაში. ამიტომ ჩაიხედეთ აღწერაში, რომ არ დაიბნეთ ინტერნეტის სივრცეში. მოკლედ, როგორც ყოველთვის ტრადიციულად, ჯერ ერთი გადავდივარ ხოლმე CoinMarket-ზე, ნახულობ რომელი კრიპტოვალუტა რომელ ადგილას არის. აი როგორც ვთქვათ, ბიტკოინი, ეთერიუმი, რა თქმა უნდა, პირველი და მეორე ადგილზე ამას ვერავინ არ შეცვლის ჯერჯერობით და მომავალში რა იქნება თვითონ ვნახავთ ყველა ერთად. და XRP-ს უბრალოდ კიდე, ანუ ბიტკოინი, ეთერიუმი და XRP. თავიდან დავიწყე XRP-ით, ანუ Ripple-ით, დავიწყე ინვესტიცია Ripple-ში, შემდეგ გადმოვიდი ბიტკოინზეც და ეთერიუმზეც, ანუ ვინც ჯერ კიდევ არ იცის რა ხდება, ყოველთვიურად ვდებ XRP-ში Ripple, XRP-ში უბრალოდ Pools. და ასევე ბოლო რამოდენიმე თვეა ბიტკოინში და ეთერიუმში დავამატე პულის ჩადება ყოველთვიურად და ამ ყველაფერს ვაფიქსირებ ვიდეოზე და შემდეგ ყველა ერთიანად ვნახავთ რეზულტატს თუ რა იქნება. და ეს ყველაფერი უნდა გამეორო 10 წელი ყოველ თვე 10 წლის განმავლობაში და ჩავიწერო ვიდეო. მოკლედ გადავდივართ ახლა MyCoins-ზე. MyCoins-ი დამოკიდებ ინვესტიციას მოგეხსენებათ. სამომავლოდ ვაპირებ რომ სხვა რომელიმე ბირჟაზე გადავიტანო ეს ყველაფერი, რასაც ახლა MyCoins-ზე ვაგროვებ. და სხვა რომელიმე ბირჟიდან დავიწყო ინვესტიცია, სხვა რომელიმე ბირჟაზე დავიწყო დაგროვება. ჯერჯერობით MyCoins-ი არის, როგორც არის, იყოს ჯერჯერობით და მომავალში ვაპირებ რომ შევცვალო. მოკლედ აი ეს იყო ბოლო კითხვა და აი ახლა ვყიდლობ კიდევ როგორც ვყიდლობდით ხოლმე ტრადიციულად. აი როგორც ვყიდავთ მოგვივა 9 ტიპლი და 23 ცენტი, შემეძლო უფრო იეფათ მეყი და კიდევ რამოდენიმე დღის წინ, მაგრამ როგორც არის ასე არის მოხდა, როგორც ახლა მოხდა რა. ანუ ვერ ვახერხებდი ვიდეოს ჩაწერას მანამდე. ახლა როგორც მოვახერხე ვიდეოს ჩაწერა. მოგვეწოდა ცოტა აწეული არის ფასი, მაგრამ არ აუშავს. საბოლოო ჯამში მაინც ყოველთვე ინვესტიცია გამოგდეს. მოკლედ ვყიდლობთ ახლა. ვაძებთ გაგრძელებას. გადავწვიტოთ ახლა MyCoins-ი. და აი აგერა გვესახა ყიდვა. როგორც ხედავთ, ცოტა დამოუწევია კიდევ ფას და 9.21 მოგვივიდა 9.21 ცენტი რიპლის. ახლა გადავდივართ ისევ საიტზე, გადავდივარ ბიტკოინზე და გადავდივარ აქ ვუტიტებ. როგორც უგელობი ხომ ტრადიციულად ისევ, ვაძლევ ყიდვას, გაგრძელება. გადავდივართ ისევ საიტზე და გადავდივართ ახლა ეთერიუმზე. ვაძლევთ ისევ ყიდვას. და ყიდვა. всё, ყველაფერმა ჩაიარა, ანუ ვიყიდეთ ყველაფერი, რაც გვინდოდა. და ახლა მოდით მეგობრებო, გრაფიკებზე გადავიდეთ. მოკლედ, პირველ რიგში გეტყვით, რომ ინვესტიცია უკვე მორჩი, ანუ ინვესტიცია როგორ რა დაგეჩადება, ახლა გადავდივარ გრაფიკებზე და ჩემს მოსაზრებას გამომთქვამ ამ ყველაფრის შესახებ. ასევე Telegram-ზე გადავიდეთ მეგობრებო, აუცილებლად. გამოიწვია Telegram არხი, Strat Invest-ის Telegram არხი, რადგან იქ არის გამოკითხვა ახლა, სხვათა შორის ახლა ჯერ კიდევ მიმდინარეობს ეს გამოკითხვა და მეიგეთ გამოკითხვაში მონაწილეობა, რა დონემდე ავა ბიტკოინის ფასი თქვენი მოსაზრებით. ანუ არის იქ რამოდენიმე ვარიანტი, ახლა აღარ გაჩვენებთ ვიდეოში, წინა ვიდეოში ვაჩვენე აი ეს ყველაფერი, აი ამ ვიდეოში. თუ გინდათ ამ ვიდეოსაც დავტოვებ, აღწერაში და კომენტარებში დავტოვებ, თუ კომენტარებში არ დამოვიწყო დავტოვებ, მაგრამ აღწერაში აუცილებლად იქნება დატოვებული. და შეგიძლია თუ უყუროთ ამ ვიდეოსაც. ამ ვიდეოში უფრო ცოტა არის ყველაფერი ახსნილი იმის შესახებ, თუ რა ხდება საერთოდ ახლა და ანუ გამოკითხვის თაობაზე ვამბობ რა. და პლუს ამ ვიდეოში ვახსენე კიდეც, რომ ასე ვთქვათ,
შეგეძლოთ ამ ვიდეოს ქვეშ დაგეწერათ თქვენთვის სასურველი შეკითხვები და ხმოვანი შეტყობინებებით უპასუხებდი Telegram არხში. Ჯერ კიდევ ალბათ ამ ვიდეოს გამოსვლისას ეს ვიდეო იწერება 20-ში, 21-ში ალბათ გამოვაახსენ და 22-ში უნდა უპასუხო ამ შეკითხვებს, რომელსაც თქვენ დამისვავთ ამ ვიდეოს კომენტარებში. ამიტომ ამ ვიდეოს კომენტარებში გადალით და დაწერეთ თქვენთვის სასურველი შეკითხვა. Ჯერ კიდევ შეგიძლიათ, ანუ ამ ვიდეოს გამოსვლიდან, ახლა რომელსაც უყურებთ, ამ ვიდეოს გამოსვლიდან ერთი დღე კიდევ გაქვთ ვადა, ანუ დრო, როგორც თქვენ გინდათ, ისე აღიქვით. Ერთი დღე კიდევ გაქვთ დრო, რომ დაწეროთ აქ ამ ვიდეოს კომენტარებში. Ახლა რომელსაც უყურებთ, არა, აი ამ ვიდეოს კომენტარებში, აი აქ რომელსაც ახლა გაჩვენებთ, რომელსაც დავტოვებთ კომენტარებში და აღწერაშიც, შეგიძლიათ გადახვიდეთ ამ ვიდეოს აღწერაში, ამ ვიდეოს კომენტარებში უბრალოდ და დაწეროთ თქვენთვის სასურველი შეტყობინება, იქნება ეს თუ შეკითხვა იქნება თუ რაც იქნება და Telegram არხზე უპასუხებ ხმოვანი შეტყობინებებით, რადგან არ გამოდოთ ეს ხმოვანი შეტყობინებებით, აუცილებლად უნდა გამოიძიოთ Telegram არხით. ყველა ლინკები მოკლედ აღწერაში არის და ასევე კომენტარებში დავტოვებთ. Მოკლედ ახლა გადავდივართ TradingView-ზე და ვაკეთებთ გრაფიკების ანალიზს. TradingView-ს ლინკიც რა თქმა უნდა აღწერაში არის. ამ TradingView-ს ლინკს ალბათ კომენტარებში აღარ დავტოვებ, რადგან ყველა ფერს კომენტარებში ვარ დავტოვებ და ამიტომ აღწერაში იქნება. რა ლინკებიც არ იქნება კომენტარებში, იქნება აღწერაში. ამიტომ გადადით და აღწერაში შეგიძლიათ ნახოთ TradingView-ს ლინკიც და გადახვიდეთ თქვენთვის გააკეთოთ რომელიმე კრიპტოვალუტის ანალიზი, რომელიც თქვენ გინდათ უკვე. მოკლედ ახლა აქ რა ხდება, იმდენი ხაზები არის დახაზული, რომ ალბათ დასაბნევი არის, ხო? ორით ელემენტარულად ავხსნათ მარტივად ახლა. ჩვენ აქ რამოდენიმე ანალიზი გავაკეთეთ ხოლმე ბიტკოინის გრაფიკებზე. თქვით აი ეს პიკები მონიშნული გვქონდა, აი ესეც მონიშნული გვქონდა დაახლოებით 60000 დოლარი დავამრგვალოთ მოდით და შემდეგ გვქონდა დაახლოებით 52000 დოლარი მონიშნული აი ეს პიკები, აი აქ. და აი აქაც გვქონდა მარდაჭერის დონე ძირედი. და შემდეგ გვქონდა უკვე 44000 დოლარიდან 40000 დოლარის შორის დიაპაზონი. აი ამას მოგინიშნავთ, რომ არ დაიბნეთ, უფრო მარტივად რომ გაიგოთ, თუ რა ხდება. აი ეს დიაპაზონი გვქონდა მონიშნული, მოდი ფერი შევუცვალოთ. დავაყენოთ მოდი ჩვენ აი ეს ფერი. და ასე დავხაზოთ. რა ადვილად ჩანს, მქონი უფრო კარგად ჩანს ჩემი აზრით. და აი ეს გვქონდა ეს დიაპაზონი. დაახლოებით, სადაც ასე ვთქვათ იყო ბევრი ბიტკოინები, ასე ვთქვათ ყიდვა გაყიდვები. ამიტომაც იყო ეს დაგროვილი, აი აქ ასეთი დიაპაზონი, აი აქ როგორც ხედავთ 1 სანთელი, 2 სანთელი, 3 სანთელი, აი აქ მე-4 სანთელი შემოდის ცოტაზე, მე-5, მე-6, მე-7, მე-8, მოკლედ ამდენი სანთლები აი აქაც კიდევ იყო. და მოკლედ ამდენი სანთელი, იმიტომ გვქონდა რომ ბევრი ყიდვა გაყიდვები იყო. შესაბამისად ესეც მონიშნული გვქონდა, ეს წინა ვიდეოების ასე ვთქვათ ტექნიკურ ანალიზებში უკვე იყო, შეგიძლიათ ნახოთ წინა ვიდეოები, რა თქმა უნდა იმას აღწერაში აღარ დავტოვებ, იმიტომ რომ აღარ არის ალბათ აქტიური ბევრისთვის, მაგრამ თუ გაინტერესებს შეგიძლიათ არხი გადააფრთოთ უკან, ჩამოყვეთ არხს და ნახოთ თქვენთვის ის ვიდეოები, რომლებიც საჭირო არისა, რომლებიც გაინტერესებს. შემდეგ იყო 30000 დოლარი და ახლობით 29000, 30000 დოლარი, რომელიც იყო უკვე წინა შემთხვევაში მხარდაჭერის დონე და რომელიც შეგვიძლია გავჩერებულიყავით, როცა აი ეს დამპი გვქონდა უკვე, აი ეს დამპი, რომელიც უკვე შეგვიძლია გავჩერებულიყავით, მაგრამ როგორც ხედავთ, არ გავჩერდით. მე ვამბობდი ჩამორღვევას დაახლოებით 15000 დოლარამდე, ბევრ ალბათ იცის, ერთმა დამიწერა კიდე კომენტარებში, რომ ნუ ველოდები 15000 დოლარსო. და იყიდე ახლაო დაახლოებით 30000 დოლარზე იყო. ნუ მოკლედ მე დაახლოებით 30000 დოლარზე იყო მაშინ ბიტკოინის გრაფიკი, როცა აი ეს დაწერა ადამიანმა. ნუ მე რა თქმა უნდა ყოველ უწყვიდობდი. ანუ ყოველთვიურ ინვესტიციებში ვყიდობდი, არ ქონდა ჩემთვის მნიშვნელობა, რომელ დონეზე იქნებოდა ბიტკოინის გრაფიკი და ბიტკოინის ფასი. ვინ თქვა ჯერეთი, რომ მე ველოდები ყიდვისთვის 15000 დოლარს? მე არ მითქვია, რა თქმა უნდა. მე ეტაპობრივად ვყიდობდი და თან პლუს მე გავაკეთე ტექნიკური ანალიზი და ვთქვი, რომ ჩემი მოსაზრებით დაახლოებით 15000 დოლარზე შეგვიძლია ჩამოსულიყავით ბიტკოინის, ჩამოსულიყო ბიტკოინის ფასი და დაახლოებით შესრულდა კიდეც აი ეს ყველაფერი, აი როგორც ხედავთ. აი ეგ რაც არის მონიშნული, ეს არის 18200 დოლარი, ანუ აქ ფითილი კიდევ ჰქონდა სანთელს, ეს არის ასე ვთქვათ 18000 დოლარი. 18000-დან დარჩა 15000-მდე რამდენი? 3000 დოლარი, ხო? და შესაბამისად ჯერ კიდევ არ არის გამორიცხული, რომ ჩამოვალთ 15000 დოლარზე, მე ასე ვფიქრობ, რომ ჯერ არ არის კიდევ გამორიცხული, რომ ჩამოვიდეთ 15000 დოლარზე და უფრო ქვემოთაც კიდე. მაგრამ აი აქ ეხლა წარმომიდგენია იმ ადამიანის სახე, რომელიც ამბობდა 30000 დოლარზე, რომ მეტი ბიტკოინი ქვემოთ აღარ ჩამოვალო. აი აქ დაახლოებით როცა ამბობდა და ბახტა ჩამოვიდა 18000 დოლარზე.
და წარმომიდგენია იმ ადამიანის სახე მართლაც ვინც აი ამას დაწერდა. რა თქმა უნდა მე არავის არ ვაღერებ შეურაცხყოფას პირიქით იმისთვის, კარგი არის რომ ყიდლობს ბიტკოინს, თუმდაც თუ არ ყიდლობს მაინც რა ვიცი, თუ ადევნებს თვალს მაინც კარგი არის იმ ადამიანისთვის. უბრალოდ მეგობრებო, რამედო და ამით მეთქვა. როცა მე ვაბობ ჩემს ას და ჩემს ტექნიკურ ანალიზს გამოვთქვალ, თქვენ კი თქვენი ტექნიკური ანალიზი შეგიძლიათ გამოთქვათ და თქვათ ყველა აზრი, მაგრამ ანუ ყველაფერი არის ბიტკოინზე მოსალოდნელი და ნუ გამორიცხავთ, ნუ რაფერს, ამის თქვა მინდოდა, ნუ რაფერს, ნუ გამორიცხავთ. ხო ვიყავით 70000 დოლარზე ვიყავით თითქმის ასული, მაგრამ 70000 დოლარზე როცა ვიყავით ასული, აი ვინ იტყოდა რომ ჩამოვიდოდა 70000 დოლარი და 18000 დოლარზე ფასი? არავინ არ იტყოდა, ხო? პირიქით იტყოდნენ რომ აი ეხლა წავალ ზემოთ კიდევ 100000 დოლარზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აი აქ როცა 30000 დოლარზე იყო ჩამოსული ბიტკოინის გრაფიკი, აი აქ ბიტკოინის ფასი და აქედან უკვე წავედით ზემოთ. ბევრი ამბობდა რომ უკვე აღარ იქნებოდა აი ეს დონეები 30000 დოლარი და უფრო ქვემოთ აღარ იქნებოდა დონეები და წავიდოდით ზემოთ. ბევრი ამას ამბობდა. და ალბათ ბევრი ფიქრობდა კიდეც რომ უკვე აი ეს მინიმუმი დავიჭირეთ და მინიმუმზე აღარ ვიქნებოდით და შემდეგ უკვე წავიდოდით 100000 დოლარზე და უფრო მეტზე. მაგრამ მე როგორც ფიქრობდი, ადრეც ვამბობდი ამას, აი ამ პერიოდში დაახლოებით როცა პირველი დამპი დაიწყო. აი აქ დაახლოებით, აი აქ აი აქ დაახლოებით ვამბობდი რომ შეგვეძლოთ დავცემულიყავით 15000 დოლარზე და 13000 დოლარზეც კი ვამბობდი რომ შეგვეძლოთ დავცემულიყავით. არის ეს ვიდეოები ახსა შეგიძლიათ ნახოთ მეგობრებო. საბოლოო ჯამში რა გავაკეთეთ? ავედით ისევ იმ დონეებამდე და შემდეგ ჩამოვედით 18000 დოლარამდე და დარჩა სულ რაღაც 3000 დოლარი, ხო? ანუ შეიძლება ითქვას ჩვენი პროგნოზი გამართლდა, რადგან 3000 დოლარი პლუსი და მინუსი შეიძლება ყველა შემთხვევაში იყოს პლუსი და მინუსი, ანუ რატომ ამბობ ახლა? ზემოთ ან ქვემოთ 3000 დოლარი შეიძლება თავისუფლად იყოს. და კიდევ აქ ბოლო ვიდეოში გავაკეთე ანალიზი ტექნიკური, რომელზეც ვამბობდი რომ ბიტკოინს აქვს პოტენციალი თავის პიკებამდე რომ დაეცეს, ეს იქნებოდა დაახლოებით 17000 დოლარი, 17-დან 20000 დოლარამდე ასე შეიძლება ითქვას, 17-დან 20000 დოლარამდე, რაც თითქმის შევასრულეთ. დაახლოებით 18000 დოლარზე ჩამოვედით და ცოტა ჩამოვცით კიდეც მქონით, 17500-ზეც კი ჩამოვედით. რაც შევასრულეთ, გავაკეთეთ ჩვეულებრივად აი ეს დამპი და ეხლა უკვე შემდეგი ასე ვთქვათ გაჩერება მონიშნული მქონდა აი აქ კიდეც, ეს იყო 12400 დოლარი, ეს უკვე ადრინდელი ანალიზები იყო მეგობრებო, მაგრამ მე ჯერ კიდევ მგონია რომ ბიტკოინი ჩამოვა 15000 დოლარზე. აი მე ასე მგონია. თუ არ ჩამოვა, რა თქმა უნდა, იქნება ძალიან ბევრისთვის კარგი და ჩემთვის რა თქმა უნდა კარგი იქნება, წავა პლუსში და რაც მაქვს ბიტკოინები წავიან პლუსში, ანუ რაც მაქვს თანხა ჩადებული ბიტკოინში. თუ ჩამოვა 15000 დოლარზე, რა თქმა უნდა, უფრო კარგი არის ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ ვიყიდი, მაგრამ ბევრი ალბათ ვერ გაუძლებს ამ წნეხს და შეიძლება გაყიდოს. აი ამათვის არის ცუდი, ვინც ვერ გაუძლებს და ალბათ ბევრი ვილაპარაკე. არა, საბოლოო ჯამში იმედია რაიმე გამოიტანეთ თქვენთვის. მოგლედ ბიტკოინის ანალიზს ახლა დიდად არ შევეხები. გადახედეთ წინა ვიდეოებს, არის ბიტკოინზე ანალიზები გაკეთებული, აი ბოლო ვიდეოებს გაჩვენებთ. სად არის, აბა. აი ეს. აი ეს არის, შეგიძლიათ უყუროთ, კიდევ სად იყო ბიტკოინის ანალიზი. კიდევ სად იყო, მე მგონი რომელიღაც ინვესტიციებში გავაკეთე. ამ ინვესტიციაში გავაკეთე, შეიძლება მასშიც გავაკეთე, აღარ მახსოვს. რომელშიც გავაკეთე, შეგიძლიათ უყუროთ, კომენტარებში დავტოვებ ან აღწერაში დავტოვებ ლინკს, ან თქვენ თვითონ შეგიძლიათ გადახვიდეთ და უყუროთ უკვე იმ ანალიზებს, რომელიც გავაკეთე. აი კიდევ რაღაც საინტერესო მომენტი მინდა გაჩვენოთ მეგობრებო. აი ამ ვიდეოში, უშუალოდ ამ ვიდეოში, სადაც ეთერიუმზე ვამბობდი კიდეც, თუ რომელი ვიდეო იყო ეთერიუმზე რომ ვამბობდი. მოიცადეთ. აი ეს ვიდეო იყო, მგონი. აი ეს ვიდეო იყო, კი. 4 თვის წინ, აი დააკვირდით, 4 თვის წინ ვამბობდი ეთერიუმზე რომ შეგვეძლო წავსულიყავით ზემოთ, ასევე შეგვეძლო წავსულიყავით ქვემოთ და ბევრი გავაფრთხილე კიდეც. აი მოდით გაჩვენოთ ახლა. ახლა გაჩვენებთ. ბევრი გავაფრთხილე. აი მოდი ეს გავასწოროთ ასე. და რა ხდება ახლა ეთერიუმზე ერთი შეკრებით? არაფერი არ ხდება, ხო? ისეთი განსაკუთრებული. აი ეს ვიდეო ჩართეთ მეგობრებო. აი განმოახვიეთ არქი უკან, არ გაინტერესებთ უბრალოდ 4 თვის წინ რა ანალიზი გავაკეთე და როგორ შესრულდა. განმოახვიეთ უკან და ჩართეთ აი ეს ვიდეო და თქვენ თვითონ ნახეთ თუ რა ანალიზი გავაკეთე და როგორ შესრულდა შემდეგ ეს ანალიზი და რა იყო ამ ანალიზის მიზანი. მოკლედ ახლა ჩავწოთ აი ეს გრაფიკი, ანუ
აქ არის ორნაირი გრაფიკი და ჩავწოთ მეორნაირი, ანუ პროცენტის გრაფიკი, როგორც შეიძლება ასე ითქვას, მოკლედ ორნაირი გრაფიკი არის აქ ტრენდინგ მიუზერებსაც გამოყვალთ და შეგიძლიათ თქვენ თვითონ გაერკვეთ ამ ყველაფერში. და აქ ჩავწოთ ახლა ჩვენ აი ეს გრაფიკი, რაც ვახსენე წინა პიკზე ეთერიუმზე, აი როგორც ხედავთ, წინა პიკი შეასრულა ეთერიუმმა აი ასე. სამკუთხედი ზევიდან გამოარღვია ქვემოთ, აი ეს იყო სამკუთხედი, მაგით გაჩვენებთ ახლა. ზევიდან გამოარღვია სამკუთხედი. აი ეს სამკუთხედი გამოარღვია, მეგურებო, ეს სამკუთხედი. გამოარღვია ქვემოთ და ამ სამკუთხედის პოტენციალი გვაქვს, აი ამ სამკუთხედის აი ეს დონე. აი ეს დონე დასაწყისი რაც იყო. და დაახლოებით აი ეს დონე შეასრულა ქვემოთ გამოარღვევაზე. როცა ქვემოთ უკვე გამოარღვევთ, თუ ზემოთ გაარღვევთ და ამ დონეს შევასრულებთ, მეახლოებით აი ასე, ხო? მაგრამ რადგან ქვემოთ გამოარღვია, შეასრულა ქვემოთ და აი როგორც ხედავთ, შეასრულა. შესანიშნავად მე რამოდენიმე პერიოდი იყო, ასე ვთქვათ, ჰორიზონტალურ ტრენდში, შეიძლება ითქვას ასე, ჰორიზონტალურ ტრენდში და შემდეგ ნიუჯორი თან ჰორიზონტალურ ტრენდში, შემდეგ აი უკვე ქონდა გაჩერება. აი ეს არის ერთ-ერთი კარგი ნიშანი იმისთვის, რომ წავიდეთ ზემოთ ეთერიუმის ფასი აი აქ, რატო უყურეთ, გაარღვია ზემოთ ოდნავ, დაბრუნდა შემდეგ ისევ ჰორიზონტალურ ტრენდზე, ზედა ხაზზე და უკვე აი ეს ზედა ხაზი გახდა ამისთვის ქვედა ხაზად. აი უყურეთ, აი ავიდა, დაბრუნდა ისევ და გააკეთა რეტესტი აი ამ ფაზეს და უკვე აი აქ შეიძლებოდა გვეთქვა, აი აქ უკვე შეიძლებოდა გვეთქვა, რომ ეთერიუმის ფასი წავიდოდა ზემოთ და თან კარგად წავიდოდა. როგორც ხედავთ, კარგად წავიდა შემდეგ ზემოთ ფასი. Ну, ехла есть что-то моваколи анализи. Да рахтебода да чему мосазреба გამოთქვი, მაგრამ მოდით ეხლა უშუალოდ იმაზე ვისაუბროთ, თუ რას ვსაუბრობდი იმ ვიდეოში. აი ამ ვიდეოში. თუ რას ვსაუბრობდი. ანუ ვსაუბრობდი სამკუთხედზე, აი წინა შემთხვევაში ეს სამკუთხედი მონიშნული მქონდა. ეს წინა შემთხვევაში ეს სამკუთხედი ვამუშავეთ, როგორც ასე ვთქვათ, ქვემოთ გამორღვევაზე და შევასრულეთ პოტენციალი სრულად ამ სამკუთხედის. და ეხლა ვამბობდი, რომ ეთერიუმზე შეგვეძლო პოტენციალის შესრულება ამ სამკუთხედის. აი დაახლოებით 2500 დოლარზე იყო ეთერიუმი, მაშინ რო ვამბობდი ამ ყველაფერს, დაჟე 300 დოლარამდეც კი მიდიოდა. ვამბობდი ამ ყველაფერს, რომ თავისუფლად შეგვეძლო შეგვესრულებინა აი ეს სამკუთხედის პოტენციალი. და მოდით გავსინოთ ეხლა მეგობრებო, თუ გავარღვებით ზემოთ, შეგვეძლო შეგვესრულებინა და წავსულიყავით დაახლოებით 6000 დოლარს აღწდენილიყავით, მაგრამ თუ გამოვარღვებით ქვემოთ, უკვე შეგვეძლო შეგვესრულებინა აი ასე და ჩამოსულიყავით 1000 დოლარზე. რაც ნახეთ კიდეც და 900 დოლარზეც ჩამოვედით. შესაბამისად, სრულად იმუშავა ამ სამკუთხედის პოტენციალმა, რომელიც ვახსენე აი აქ, 4 თვის წინ, როცა ეთერიუმის ფასი იყო 2500 დოლარი და ისედაც თავისი პიკებიდან უკვე კარგად იყო დაცემული. აი თითქმის 4800, 4900 დოლარიდან 2500 დოლარზე უკვე კარგი დაცემა არის, ხო? და უკვე ასე ვთქვათ, ბევრს შეიძლება ჰქონოდა, რომ აი ეს არის უკვე მინიმუმი და აქედან უკვე წავიდოდი ზემოთ, მაგრამ მე გავაკეთე აქ გაფრთხილება, ვინც უყურა მაშინ და ვინც გაითვალისწინა. ალბათ იმათმა იმათთვის ალბათ კარგი არის, ვინც გაითვალისწინა და ვინც არ გაითვალისწინა და ვინც არ ყურებს ტექნიკურ ანალიზებს, შეგიძლიათ არ უყუროთ. მოკლედ ასეთი რამე არის და შეგატყობინეთ აი ეს ყველაფერი, მეც მაინტერესებდა თუ როგორ წავიდოდა ეთერიუმის ფასი და როგორ ხედავთ სრულად შეასრულა. შეგიძლიათ აი ეს ვიდეო ჩართოთ, სპეციალურად დავტოვებ ამ ვიდეოს აღწერაშიც, მოკლედ ამ ვიდეოს, რომელიც ეხა თქვენ უყურეთ, ამ ვიდეოს ქვეშ ძალიან ბევრი ლინკები იქნება ალბათ და შეგიძლიათ უყუროთ ამ ყველაფერს, თუ არ გინდათ არ უყუროთ, რა თქმა უნდა. ასევე შეიძლება კომენტარებში დაწერო ეს ანალიზი, რადგან ზუსტად შეასრულა ეთერიუმმა თავისი ასე ვთქვათ ანალიზი, რაც გავაკეთე 4 თვის წინ. შეასრულა აი ახლა 4 თვის მერე. და ეთერიუმზე ჩემი აზრით უკვე ეს მინიმუმი არის, დაახლოებით 900 დოლარი რაც იყო, ჩემი აზრით უკვე ეთერიუმზე ეს არის მინიმუმი და აქედან დიდი ალბათობით წავალ ზემოთ. Ну, შეგვიძლია აქ ვიმოძრავოთ, მოდით მოგინიშნავთ ახლა როგორ. აი შეგვიძლია აქ ვიმოძრავოთ. მოგინიშნავთ, შეგვიძლია ასე ვიმოძრავოთ ჰორიზონტალურ ტრენდში, აი ასე. ასე. დაახლოებით აი ასე. შეგვიძლია ასე ვიმოძრავოთ კი, აი ასე, ასე. ცოტა გავარღვიოთ, მე აქ დავბრუნდით ისევ, მე ასე და საბოლოო ჯამში დაახლოებით წავალთ ზემოთ. Ну, ჩემთვის ეს არის მინიმუმი ეთერიუმზე, დაახლოებით ეს არის უკვე 900-დან 1000 დოლარამდე, ეს არის ჩემთვის მინიმუმი ეთერიუმზე. შეიძლება, რა თქმა უნდა, ყველაფერი მოხდეს, არაფერი არ არის, მეგობრებო, მორიცხული, როგორც ვამბობდი და როგორც ვთქვი წინა მომენტებში, როცა უყურებდით, არაფერი არ არის საერთოდ გამორიცხული, თუმდაც ეთერიუმზე თქვი, თუმდაც ბიტკოინზე და თუმდაც სხვა კრიპტოვალუტებზე, არაფერი არ არის გამორიცხული, თავისუფლად შეიძლება ფასი აი ეთერიუმზე შეიძლება ახლა თავისუფლად ჩამოვიდეს 500 დოლარამდეც კი. აი აქ. სად არის 500? აი აქამდეც კი თავისუფლად შეიძლება ჩამოვიდეს. რადგან
pas ara interesebs, megoreboda graphics ara interesebs, ასე ვთქვათ, თქვენი ანალიზი. Თქვენი ანალიზი ara interesebs. Graphics საერთოდ წავა, ასე ვთქვათ, ხალხის მოძრაობა არის რა, მოგლეთ რო ვთქვათ, ხალხის მოძრაობა არის graphics, როცა ბევრი ადამიანი ყიდის, აი როგორ ხედავთ, როგორ ხედავთ, როცა ბევრი ადამიანი ყიდის, დაივრისანთელი იყო წითელი, აი 1 2 3 წითელი, როცა ადამიანი ბევრი ყიდულობს, აი როგორ ხედავთ, მწვანე სანთელი უკვე მოდის. Შესაბამისად, ეს graphics-ების მოძრაობა არის პირველ რიგში ხალხის ხალხის მოძრაობა რა, ასე რომ ვთქვათ, მოგლეთ არის ხალხის მოძრაობა პირველ რიგში graphics-ების მოძრაობა. რასაც ხალხი გააკეთებს, აი ის იქნება graphics-ებს, მაგრამ ტექნიკური ანალიზი რაში გვეხმარება? მოგლეთ რომ ვთქვათ, ტექნიკური ანალიზი გვეხმარება მიახლოებით გავიგოთ ხალხის მოძრაობა რა იქნება. როგორც მე ვახსენე, ტექნიკურ ანალიზში დაახლოებით ხალხის მოძრაობა იქნებოდა სამკუთხედის გამორღვევა, თუ არის დაახლოებით პოტენციალი უნდა ყოფილიყო 1000 დოლარამდე, 900 დოლარამდე ეთერიუმზე. Tu zemot iknebot garqveba unda qopiliqo daakhlobit 6000 dollaramde 6500 dollaramde da ai es iknebot da khalkhis ase vtkat manipulatsia ase ro vtkat ra qela qela ra bevri vins gaaketebda analiz teknikon analiz miakhlobit ise tsavidoda fasits radgan adamiani ro fikrob sitqvaze ro me ai 1000 dollarze viqidi modit upro upro kargat moginishnot ადამიანი, აი აქ როცა ამბობს, აი ამ სამკუთხედის გამორღვევაზე, როცა გამოიღვა ეს სამკუთხედი. ადამიანი რომს მე 1000 დოლარზე ვიყიდი, აი სიტყვაზე ან 900 დოლარზე ვიყიდი, არ აქვს მნიშვნელობა, ამბობს ადამიანი 1000 დოლარზე ვიყიდი, მოდი ასე ვთქვა, დავამგალოთ. და ელოდება 1000 დოლარს, ხო? და აქ ამბობს ბევრი ადამიანი რო აქ ვიყიდი. ბევრი ადამიანი ამბობს, მანამდე ანუ ფიქრობს ახლები ვინც არიან, ფიქრობენ აი ეს სამკუთხედი რაღაი გამოვარღვეთ, ახლები ვინც არიან, ფიქრობენ ახალი მოსულები ვინც არიან, საერთოდ კრიპტოვალუტებში ფიქრობენ, რომ ICO ეთერიუმი ეცემა და აი აქ ყიდიან და ყიდიან. მოკლედ მანიპულაცია არის. ჩამოვიდა როგორც კი 1000 დოლარამდე ეთერიუმი. შემოვიდნენ ბევრი ადამიანი და მსხვილი ხალხი, ვინც ასე ვთქვათ, მსხვილ ფულდებს ეთერიუმში და იყიდეს 1000 დოლარზე, ხო? და აი როგორც ხედავთ, რა кай სანთელი გვაქვს ზემოთ წასვლაზე. რა кай სანთელი წავიდა ზემოთ. ანუ რა ხდება? მანიპულაციის ნაირი რაღაც არის. ადამიანი ფიქრობს, რომ აი სიტყვა ტექნიკური ანალიზით ვიყიდი 1000 დოლარზე, ჩამოვიდა, იყიდა. ვсё. ჩამოვიდა ფასი 1000 დოლარზე, იყიდა და უკვე დაიყונה ზემოთ ფასი. ანუ უმრავლესობაზე მოქმედებს აქ უკვე. და ახლები ვინც არიან, აი აქ ვინც იყიდა სიტყვაზე, აი აქ ელოდებოდა რომ ჩამოვიდოდა ფასი ქვემოთ და აი აქედან უკვე ელოდებოდა ზემოთ წასვლას, აი სიტყვაზე 4000 დოლარზე ვინც იყიდა, აი მოგინიშნოთ 4000 დოლარზე ვინც იყიდა, აი აქ სიტყვაზე იყიდა ადამიანმა ეთერიუმი და ფიქრობდა ახლებმა იყიდეს სიტყვაზე და ფიქრობდნენ რომ წავიდოდა ზემოთ, მაგრამ არ წავიდა ზემოთ, ხო? ჩამოვიდა ქვემოთ და აი აქედან უკვე ეს ახლები ფიქრობენ რომ ეთერიუმის ფასი აი აქედან უკვე უეჭველი წავა ზემოთ და აი აქ როცა დაინახეს მოძრაობა შეიძლება ბევრმა იყიდა კიდეც აი აქ ეთერიუმები ახლებმა იყიდეს კიდეც, რადგან დაინახეს ზემოთ მოძრაობა და რომ დაინახეს ზემოთ მოძრაობა, ეგონათ რომ უკვე ეს მოძრაობა გაგრძელდებოდა მუდმივად და უფრო მეტ ფას მოიგებდნენ და უფრო მეტ ფულს, რადგან არ გამოიტოვათ ეს ბევრი ფულის შოვნა, ასე რომ ვთქვათ, ფრჩხილებში რომ ვთქვათ, ბევრი ფულის შოვნა რომ არ გამოიტოვათ, შევიდნენ კიდევ აი აქ ორჯერ შევიდნენ სიტყვაზე და ელოდებოდნენ უკვე მოგებას, მაგრამ როგორც ხედავთ, ეთერიუმი ოდნავ წავიდა ზემოთ. ის იმ ხალხმა დაახლოებით აი აქ ორჯერ კიდვის საშუალებით დაახლოებით თავისი პოზიცია ჩამოწიეს აი აქამდე 4000 დოლარიდან სიტყვაზე 3500-მდე ან 3000-მდე და აი აქ სიტყვაზე გავიდნენ ნოლში, აი ამ ეტაპზე გავიდნენ სიტყვაზე ნოლში და ჯერეთი არ იყვნენ მოგებაში, ელოდებოდნენ მოგებას, რომ მოგებულიყო პოზიციები და შემდეგ განაღდებდნენ ახლები, რა თქმა უნდა, თავის პოზიციებს. Ну თუ არ განაღდებდნენ ეს უკვე იმათი გადასაწყვეტი არის, მაგრამ როგორც ხედავთ, ეთერიუმს არ აინტერესებს ახლების მოძრაობა. და წამოვიდა ქვემოთ, აი რაღამდე. და ახლები ფიქრობენ სიტყვაზე. ოახ, რა ხდება, რა ხდება და აი აქ რომ მონიშნეს. მინიმალური ტრენდი მონიშნეს, ხო, ასე აღმავალი ტრენდი სიტყვაზე. და ფიქრობს ახალი, მოდით უფრო გასუფთავებულად იყოს ახლა. და გასუფთავებულად მონიშნოთ. აი, აქამდე ჩამოვიდა, ხო, ეთერიუმის ფასი მე თავისი პიკებიდან. აი თავისი ამ პიკებიდან ჩამოვიდა აქამდე. და ახალი ფიქრობს, ხო, აი ეს უკვე არის მინიმუმი ეთერიუმზე და აი ამას ქვემოთ აღარ უნდა დაეცეს ეთერიუმი და აწი უნდა გაიზარდოს და გავარ პლუსში. მაგრამ როგორც ხედავთ, წამოვიდა ქვემოთ და ვახ, ახალი ვინც არის მოსული ფიქრობს. ვახ, ეთერიუმის ფასი წამოვიდა ქვემოთ, ანუ სკამდება თუ რა ხდება, რატომ მიდის ქვემოთ, ხო? და ვერ ფიქრობს ახალი ადამიანი. ანუ ვერ ფიქრობს როგორ რა, ფიქრობს რა, ვარ ფიქრობს, მაგრამ ახალი მოსული ვინც არის, ვერ უძლებს ამ წნეხს და ყიდის აი აქ. აი აქ ყიდის, აი როგორც ხედავთ, რო გააყიდა რამხელა წითელი სანთელი გაჩთა, ასე ვთქვათ, ახლები ვინც იყვნენ, როგორ გაიგეთ, რამხელა წითელი სანთელი გაჩთა, მაგრამ ამის შემდეგ, როგორც ხედავთ, კიდევ დიდი წითელი სანთელი არის.
აი აქ ვინც იყვნენ ახლები სიტყვაზე, ზოგმა აქ იყიდა, ზოგმა აქ იყიდა, ზოგმა აქ სიტყვაზე, ზოგმა აქ იყიდა, ზოგმა აი აქ იყიდა და ელოდებოდა დიდ მოგებას, მაგრამ რომ დაინახეს, რომ ეთერიუმის ფასი აი აქედანაც კარგად დაეცა უკვე ამ დონეებინადაც, აი უკვე გაყიდეს ამ სამთელზე ხო სიტყვაზე და კიდევ ქვემოთ წამოიყვანეს ეთერიუმის ფასი, მაგრამ უკვე ძველები ვინც არიან, გამოცდილები ვინც არიან და მსხვილი მოთამაშეები ვინც არიან და მსხვილი ინვესტორები ვინც არიან, უკვე აი იმათმა გააკეთეს ტექნიკური ანალიზი და იმათმა იფიქრეს, რომ აი ამ სამკუთხედის პოტენციალი შესრულდებოდა აი აქ დაახლოებით $1000-ზე და $1000-ზე დაიწყეს შესვლები პოზიციებში და როგორც ხედავთ, აი დიდი მწვანე სანთელი გვაქვს. ანუ მინიმუმად აგიხსენეთ ეხლა როგორ შეიძლება ასე ვთქვათ მანიპულირება ხალხზე, ეთერიუმის თუნდაც იყოს, თუნდაც ბიტკოინის იყოს და თუნდაც სხვა კრიპტოვალუტების, ყველგან ასე მუშაობს მეგობრებო. როცა ასე ვთქვათ მსხვილი მოთამაშეები შედიან, ფასი მოძრაობს დიდზე და აქ მსხვილი მოთამაშეები თუ არ არიან სიტყვაზე, ახლები არიან და ახლები ბევრი არიან და შესაბამისად დიდზე გამოარღვიეს კიდეც ქვემოთ ფასი. ანუ იმედი აგიხსენით მინიმალურად, მეც ცოტა იმდენი ვილაპარაკე, რომ ჩემთვისაც ეს ახლა ასე ვთქვათ დამღლელი არის ბევრი ასეთი ლაპარაკი და ბევრი ახსნა. რა თქმა უნდა, მეც როცა ახალი მასული ვიყავი, ვერ ხდებოდი თუ რა ხდებოდა, უბრალოდ ტექნიკურ ანალიზს ვაკეთებდი რაღაცას ჩემსაც და ხო ასე უნდა შეასრულოს, ასე უნდა შეასრულოს, მაგრამ ყველაფერი ასე არ მოქმედებს. ტექნიკური ანალიზი უბრალოდ არის ასე ვთქვათ მხარდაჭერა რა, მხარდაჭერა. დაგიჭერთ მხარს იმაში, რომ თქვენი ასე ვთქვათ თქვენი მიზნები შეასრულოთ რა გრაფიკებზე, თქვენი მიზნები შეასრულოთ სიტყვაზე. თქვენი მიზანი არის რომ $1000-ზე იყიდოთ, ჩამოვიდა გრაფიკი $1000-ზე იყიდეთ. თქვენი მიზანი არის სიტყვაზე $4000-ზე გაყიდოთ, ავიდა გრაფიკი $4000-ზე გაყიდოთ. აი ეს მიზნების შესრულებაში გეხმარება სიტყვაზე ასე რომ ვთქვათ ტექნიკური ანალიზი. სხვა რავით, თუ ხართ გამოცდილი, შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენთვისაც ტექნიკური ანალიზი, რაც თქვენ გაინტერესებთ და როგორც თქვენ გინდათ არავის არაფრითა შემთხვევაში მე არ ვაძლევ არც ფინანსურ შევას, არც გაყიდვაზე მოუწოდებ და არც ყიდვაზე მოუწოდებ და არაფერს არ ვეუბნები არავის. უბრალოდ მე ჩემს მოსაზრებას გამოვთქვა. თქვენ უკვე თუ გინდათ მოისმინეთ, თუ გინდათ ნუ მოისმინეთ. ეხა კი რიპლზე გადავიდეთ. რიპლზე ისეთი განსაკუთრებული არაფერი არ ხდება, ჯერჯერობით ვართ ისეთ დონეში, რომ შეიძლება აი ამ სამკუთხედის პოტენციალი შევასრულოთ. აი ამ სამკუთხედის, რომელიც მქონდა მონიშნული და ამ სამკუთხედის პოტენციალს თუ შევასრულებთ. ორით ჩავრთოთ. მეორე გრაფიკი და აი ამ სამკუთხედის პოტენციალს თუ შევასრულებთ, მეგობრებო, დაახლოებით უნდა დავეცეთ. აი დაახლოებით 12-13 ცენტზე ან 11 ცენტზე. ანუ თავის მინიმუმებზე ასე შეიძლება ითქვას, რაც გრაფიკებზე ჩანს, თავის მინიმუმებზე უნდა დავეცეთ. თუ ამ სამკუთხედის პოტენციალს შევასრულებთ. მაგრამ შეგვიძლია აი ახლა აქედანაც კი წავიდეთ ზემოთ. მოდით მოვინახოთ ახლა რატომ. აი აქ დავიჭირეთ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი აღმავალი ტრენდის მინიმუმის ზღვარი, აი როგორც ხედავთ, ერთი ზღვარი, აი აქ მეორე ზღვარი და აი მესამე და მესამე შევეხეთ უკვე აი ამ აღმავალ უბრალოდ აღმავალ ტრენდს, აი 1, 2, 3. და აი ამ შემთხვევაში შეიძლება უკვე ქონდეს რიპლზე ზემოთ წასვლა. და ეს ზემოთ წასვლა თუ იქნება დაახლოებით ჩემი აზრით იქნება დაახლოებით აი ამ დონეებზე, აი ამ დონეებზე. ეს არის 76 ცენტი, ნუ 70 ცენტზე დავამაგალოთ თუ გინდათ. თუ ზემოთ წასვლა გვექნება, მაგრამ აქ იმდენი ანალიზი არის ახლა გასაკეთებელი და მოკლედ არ მინდა ახლა რიპლზე ამდენი ვისაუბრო. უბრალოდ რიპლზე ჩემი მოსაზრება არის, რომ შეიძლება კი დავეცეთ 11 ცენტამდეც, კიდევ დავეცეთ 11 ცენტამდეც, მაგრამ შეიძლება უკვე აი აქედან დაახლოებით 29 ცენტზე დავიჭიროთ მინიმუმი და წავიდეთ აი აქედან ზემოთ. რავი, ძირითადად ეს არის, რაც მინდოდა მეთქვა და რაც ვისაუბრე. მოკლედ ეს იყო ინვესტიციის მე-18 ვიდეო. ყოველთვიურად ვიწერ ვიდეოებს, უკვე თითქმის 2 წელი გავა, დაახლოებით 6 თვეში გავა 2 წელი. წელიწად ნახევარი უკვე გავიდა. რაც დავიწყე ინვესტიციები და რაც ყოველთვიურად ვდებ ფულ კრიპტოვალუტებში, ასე შეიძლება ითქვას და არავითარ შემთხვევაში მეგურებო მოკლედ დავამთავრებ ახლა ამ ვიდეოს. და არავითარ შემთხვევაში მეგურებო მე არ მოგიწოდებთ იმაში, რომ იყიდოთ და ჩადოთ რომელიმე კრიპტოვალუტაში ან თუნდაც რამეში ფული. არავითარ შემთხვევაში ამას არ მოგიწოდებთ. ტექნიკურ ანალიზსაც როცა ვაკეთებ, არავითარ შემთხვევაში არ მოგიწოდებთ იმისთვის, რომ გააყიდოთ ან იყიდოთ და მე ბრმად მენდოთ. უბრალოდ მე ჩემს მოსაზრებას გამოვთქვამ და ჩემი მოსაზრებით ვამბობ, როგორ შეიძლება წავიდეს გრაფიკის, როგორ შეიძლება წავიდეს ფასი, ასე შეიძლება ითქვას და როგორ შეიძლება წავიდეს გრაფიკი. მე უბრალოდ ამ მოსაზრებას გამოვთქვამ. ვყიდლობ კი ყოველთვიურად ცოტას და ამასაც ვაჩვენებ ვიდეოზე. ნუ რომელსაც არ ვყიდლობ, ასე ვთქვათ
რომელიცაც არ ვაჩვენებ უბრალოდ ვიდეოზე, შეგიძლიათ ნახოთ Telegram არხზე, რომელიც არის აღწერაშიც და კომენტარებშიც, რადიოსი Telegram არხზე. ყველა საჭირო ლინკები მეგუბრებო, მოკლედ იქნება აღწერაში რაც ამ ვიდეოში ვისაუბრე, რა საიტებიც ვახსენე, ყველა ლინკები იქნება აღწერაში, ასევე Binance-ის ლინკი არის, შეგიძლიათ იყიდოთ Binance კრიპტოვალუტები, ვინც არ იცოდა, შეგიძლიათ იყიდოთ Binance კრიპტოვალუტები და Binance ჩემი მხრიდან ახლა მაქსიმუმ შემიძლია მოგცეთ 10%-იანი ფასდაგლება ყველა ტრანზაქციაზე, ასე შეიძლება ითქვას. 10%-იანი ფასდაგლება რას ნიშნავს ახლა სიტყვაზე? თუ თქვენ ყიდულობთ რომელიმე აქტივს და უნდა გქონდეთ სტანდარტული სიტყვაზე საკომისიო, თუმდაც ვთქვათ 1%, ხო? 1% დაგქონდეთ სტანდარტული საკომისიო, მაგრამ თუ თქვენ ყიდულობთ ჩემი დარეგისტრირებული ლინკით ხართ უკვე და ჩემი დარეგისტრირებული ჩემი ასე ვთქვათ რეფერალი ხართ, ნუ რეფერალში ცუდი არაფერი არ არის, მეგობრებო, ალბათ ბევრს გონია რომ ცუდია რეფერალი, რატო არის ცუდი არაფერი, ცუდი არ არის, თქვენთვისაც არის მოგება და ჩემთვისაც მცირე 10% მერიცხება მეც და თქვენთვისაც არის მცირე მოგება. Maximum ეხლა შემიძლია მოგცეთ 10%, სამომავლოდ 500 BNB-ს თუ დააგროვებ, როგორც ვიცი, ამის შემდეგ უკვე შეგიძლია მისცე 20% ფასდაკლება, ჯერჯერობით მე 500 BNB რა თქმა უნდა არ მაქვს, 1 BNB ღირს ეხლა დაახლოებით $250 და $250-ით 500 BNB რო გქონდეს, უკვე გადაინგარჩიეთ თქვენთვის რამდენი იქნებოდა. და რას ვამბობდი, ანუ მოკლედ, გეხნებათ თქვენ 10%-ით ფასდაკლება. Tu situația gadaihtit 1%, am șef cuvașe cuvașe gadaihtit 0.9%, tu ce mi linkit ik nemorit da registrire boli. Standardul ad gadaihtit situația 1%, ho? Asa vei aris MyCoins-i kartuli site-i, sa da ce giliat ik idot kriptovalute, vid asa vei ce giliat gak idot gada agzavan, kad mogzavan tukaj la peri, rukort sa sotkvat Binance da sqa brokerem zai aris. An sqa bri bizjeb zar, uoš pevizai se darkvit. Da MyCoins zai aris maksimumi 40% jani pas dakleba, და ამ ფასდაკლების ლინკი იქნება რა თქმა უნდა აღწერაში და შეგიძლიათ გამოიყენოთ თუ გინდათ. თუ გინდათ, ნუ გამოიყენებთ და გქონდეთ სტანდარტული პროცენტები. მაგრამ რა ვიცი, ჩემი აზრით მე რო ყოფილიყავი თავიდან და მცოდნოდა აი ამ ყველაფრის შესახებ, მეც დავრეგისტრირებოდი ვინმეს ლინკით და მივიღებდი 50% ფასდაკლებას, თუნდაც MyCoins-ზე, თუნდაც Binance-ზე და მივიღებდი ფასდაკლების ლინკებს. რა ვიცი, თქვენი გადასაწყვეტი არის, ყველა ლინკები არის აღწერაში, ფასდაკლების ლინკებიც არის აღწერაში. Da, da, გემშვიდობებით დღეისთვის. Აუცილებლად გამოიწერეთ YouTube არხი, Tradinvest-ი თუ არ გაქვთ ჯერ კიდევ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ Telegram არხი, Facebook არხი, რადგან არ გამოტოვოთ. სხვა სიახლეები, რომლებიც სიტყვაზე ან Telegram-ზე იქნება, ან Facebook-ზე იქნება და YouTube-ზე არ იქნება. Და იმედია, მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, ბევრი ვისაუბრე კი, მაგრამ ინფორმაციული იყო ჩემი აზრით და დაგემშვიდობებით მეგობრებო, ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე, გისურვებთ წარმატებებს, რაც არ უნდა იყოს და ყველა ფერი რაც ამ ვიდეოში ვისაუბრე, არავითარ შემთხვევაში არ მიიღოთ როგორც ფინანსური რჩევა ან რაიმე განსაკუთრებული. უბრალოდ ეს არის ჩემი მოსაზრება, მე გამოვთქვი ჩემი მოსაზრება, თქვენ მოუსმენთ ამას და შემდეგ უკვე თქვენთვის გადაწყვეტთ რა უნდა გააკეთოთ და არავითარ შემთხვევაში არავის არ დააბრალოთ მეგობრებო თქვენი მოძრაობები. თუ თქვენ სიტყვაზე ვინმეს ტექნიკური ანალიზი და რაღაც მნიშვნელობა, თუნდაც ჩემი ტექნიკური ანალიზი, თუნდაც სხვისი ანალიზი, თან გააკეთეთ, თან იყიდეთ კრიპტოვალუტები და ან წახვედით მინუსში და ან წახვედით პლუსში, არ დააბრუნოთ სხვას. ეს არის თქვენი მოძრაობა, თქვენ აკეთებთ ყველაფერს. თუ თქვენ აკეთებთ ყველაფერს, აიღეთ თქვენზე პასუხისმგებლობა. ნუ აიღეთ სხვაზე პასუხისმგებლობა, აი იმან თქვა უნდა გვეყიდაო და შემდეგ იყიდეთ და რაღაცა იყო და წააგეთ თანხები, არ აქვს ამას მნიშვნელობა. ან იმან თქვა უნდა გაგვეყიდაო და გავყიდეთო და შემდეგ უკვე გაიზარდა ფასშიო. ამნაირ რაღაცებს ნუ იტყვით მეგობრებო, იმიტომ რომ თქვენ აკეთებთ პირველ რიგში თქვენს მოძრაობებს. თუ თქვენ აკეთებთ თქვენს მოძრაობებს, აიღეთ პასუხისმგებლობა თქვენს მოძრაობებზე. თუ იყიდით კრიპტოვალუტებს, ნუ დააბრალებთ სხვას, რომ სხვის რჩევით იყიდეთ. თუ გააკეთეთ კრიპტოვალუტებს, ამასაც ნუ დააბრალებთ სხვას, რომ სხვის რჩევით გააკეთეთ. უბრალოდ შეგიძლიათ მოусმინოთ სხვას, რას ფიქრობს სხვა ადამიანი, რას აკეთებს სხვა ადამიანი და ამის შემდეგ უკვე გადაწყვეტოთ თქვენთვის თქვენ რა გააკეთოთ. მოკლედ ასეთი იყო ინფორმაციული ვიდეო. ნახვამდის მეგობრებო. Ყველა საჭირო ლინკები იქნება აღწერაში, ასევე ზოგი ლინკი იქნება კომენტარებშიც და ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ წარმატებებს და კარგად. ყველაფერი ყოფილიყოს თქვენსკენ მეგობრებო, კარგი და ჯანმრთელად და ყველაფერი კარგად ყოფილიყოს. მოკლედ ნახვამდის და კარგად.